ვაგრძელებთ ანსამბლ რუსთავის თემას და ნება მიბოძეთ სტუდიაში მოვიწვიო ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელი მიშო ჯავახიშვილი და სოლისტები დავით გველესიანი და გიორგი ქარცივაძე. როგორ ხართ, ჩემო მეგობრებო? დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენ ახლა როგორც საკუთარ სახში ისე ხართ ჩვენ შოუში. შენთან დავდივარ. ჩემო მიშო, შენგან დავიწყებ. ესე იგი, ვინც ვართ აქ ყველანი, რაღაცნაირად მასშტაბი ანსამბლ რუსთავისა ისეთია, რომ ყველანი პირდაპირ თუ ვირიბად გაზრდილი ვართ მის შემოქმედებაზე. და მითხარი, აი, უკვე დღეს ანსამბლის ხელმძღვანელი ხარ. როგორია განცდა გარედან, როდესაც უცქერდი და უსმენდი რუსთავს და როცა უკვე თავად ხარ ამ შემთხვევაში ხელმძღვანელის პოზიციაზე? სწორად აღნიშნეთ მართლა გია, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება ბავშვობიდან მოყოლებული ჩემი თაობა განსაკუთრებით გაიზარდა ანსამბლ რუსთავზე. სულ ჩართული იყო ანსამბლი რუსთავი, ჰამლეტ გურნაშვილი, რამინ მიქაბერიძე, ვადრი თოიძე, ამირან გოლიაძე, მთელი ეს თაობა, რომელმაც ქართული ხალხური სიმღერა მწვერვალზე აიყვანა და როგორც საქართველოში, ასევე მთელ მსოფლიოს შეაყვარა. როცა დგება ასეთი მომენტი, როცა შენ აი ასე გიწევს ამ შემთხვევაში გადაიბარო შენი პედაგოგის საქმიანობა, რა თქმა უნდა, რომ ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ აქ უნდა განაგრძო ეს ყველაფერი ისე, როგორც ანსამბლ რუსთავს შეეფერება და კიდე პასუხისმგებლობა არის ასეთი. ნახეთ, როცა მიდიხარ ანსამბლში და შენს გვერდით დათო გველესიანია, რომელიც 40 წელია ანსამბლ რუსთავში მღერის. ცოცხალი მაგალითი, რომელიც ანსამბლის წევრია, მის მიმართაც სამხელა პასუხისმგებლობაა, როცა მე, როგორც ანსამბლის ხელმძღვანელი და ასევე ბიჭები, რომლებიც არიან წევრები, ერთად უნდა ვაკეთოთ ეს საქმე. ეს არის დიდი სიხარული და დიდი სიყვარული იმ საქმის მიმართ, რომელიც ჩვენმა პედაგოგმა, ბატონმა აზორ ერქომაიშვილმა მოგცა, გვასწავლა და მე დარწმუნებული ვარ და ეს ასეა, როცა ანსამბლის წევრები ყველანი ერთი მეორეზე ძლიერად ითავისებენ ამ ყველაფერს. ამიტომ ჩვენ ახლა ბატონი ანზორის გარეშე, მაგრამ ერთად მისი დიდი სიყვარულით ვაგრძელებთ ამ დიდ საქმეს. გაიხარეთ. ჩემო დავით, მართლა 40 წელი გავიდა, კაც ასე მგონია გუშინ იყო ეს შენი ამბავი და სულ თლად ახალგაზრდა, თლად ჯეელი ბიჭი მიხვედი. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. მე ვარ უსაზღროდ ბედნიერი ადამიანი. უკვე 40 წელი გახდა და უკან რომ მოვიხედავ, იმხელა ისტორია მახსენდება, რომ აი რომელი ერთი ამოვარჩიო და მე უკვე აღარ ვიცი და ბედნიერი ვარ, რომ აი მიშო არის ხელმძღვანელი, რომელსაც მე ვხედავ ანზორ ერქომაშვილის ხაზის გამგრძელებლად. ხვალ ზეგ შეიძლება ანსამბლიდან წავიდე, მე ხო ყველაფერს თავისი ადგილი აქვს, მაგრამ ასეთ ნიჭიერ ახალგაზრდებს ტოვებ ანსამბლში, რომლებიც არასდროს არ დაუშვებენ თამასას დაბლობ და რუსთავი იქნება ყოველთვის რუსთავი. გაიხარეთ, ჩემო დავით. თუმცა შენი წასვლა ჯერ ადრეა, კაცო. ჯერ შენ საყდენი ხარ ერთ-ერთი გუნდი ანსამბლისა. აი, ახალი მოსული ვარ, 20-21 წლის ბიჭი ვარ რა, მოკლედ და პირველად წავედით გასტროლზე გერმანიაში, მაშინ გაყოფილი იყო გერმანია, ბონში იყო საბჭოთა კავშირის საელჩო. 87 წელია, გია. და დილას ავდექი ახლა სამღერი გვაქვს მოკლედ იქ მთელი პროგრამა და ასევე გაბატონი ნანია წამოსული და თბილისის ღერი ვარ და მეორე ხმაში მე ვემღერები იქ. დილას ავდექი ყელებს ტკივა. ეხლა ვფიქრობ, დავაწყო გეგმები რომ შევალ ახლა საელჩოში, მოვძებნი საელჩოში ექიმი ხო ეყოლებათ კაცო ახლა და მოვძებნი ექიმს და რაღაცა ან სტრეპტოციტს ან რაღაცას მომცემს და ჩავღეჭო ცოტა დამიამოს ყელი რაღაც. შევედი თუ არა და მოდის ექიმი. თეთრი ხალათით და ვეუნები ექიმო, აი რა კარგია რომ გნახეთ ახლა და აი ესეთი მდგომარეობა მაქვს და იქნება რაღაცა საშუალება მომცეთ წამალი რომ ეს რა. ამოდით ჩემთანო ესე მენტორული ტონი რო უყვარდათ ხოლმე ეს რუსებს და წამიყვანა და გადმოიღო წითელი ეს აფთიაქები რო არის ისე წამლების ჩასადები. და ორი დიდი გია აი ამხელა რაღაცა დიდი წამლები, ამხელა წამლები არ ვიცი ახლა რა იყო და რა არის მეთქი ესა და ეს და მიიღეო, მე გეუნებიო ზუსტათო გიშველისა. მივიღე ეს ორივე წამალი და 15 წუთში დაიწყო კონცერტი. დაიწყო კონცერტი, მაგრამ მე ეგეთი ძილქუში ცხოვრებაში არ განმიცდია, თუ რამე შეიძლება, აი თვალებზე ჩამოგეკიდოს, აი ესა და რაღაცა და თვალებს უახალ ძლივს და მამთქნარებს ვარ კიდე კაი სიმღერაში არ მეტყობა ეს თქნარება მისტერ პიტკინივითაა რა. ხო და
ვიწვალე, რასაც ქვია. აი ჩარლი ჩაპლინს რო ელანდება ფილმში ინდაურად ის რა ქვია თავისი მეგობარი. აი ესე მელანდებოდა ლუგზარ გელაშვილი ბალიშად რა. ხო მეთქი თავი დავადო როგორმე იქნება. მართლა გეუნები სერიოზულად როიალის ქვეშ მინდოდა შეძრომა და მეთქი იქნება იქ რაღაცა დავიძინო თქვი. ცაცულ უკვე გონზე აღარა ვარ და გაუძელი ბოლომდე ვიმღერე ყველაფერი. და ექიმ დავიჭირო მეთქი ერთი რა მომცადე რა დავიჭირე ეს ექიმი და მე ვთქარი რა მომეცი მეთქი ეს ვთქარი ესე დამიმართა კინაღამ ჩამეძინა სცენა რა მოგეცი დიმედროლიო მე ჩვენო ესე მკურნალობთ მთელი საელჩო ხო და მე ერთიო და მეორეს ერთი მე ექიმი არა ვარ მე პოვარი ვარო აი ეს კინაღამ დამღუპა ამ პოვარმა რა აი ეგეთი კაი ისტორია. მოდი ახლა გადმოვინაცვლოთ იმ ძველი გასტროლებიდან თანამედროვე რეალობაში, იმიტომ რომ თქვენ აქტიურად გასტროლირებთ ახლა, რაც ძალიან მოსაწონი და მისასალმებელი ამბავია. ინგლისის შემდგომ თქვენ გქონდათ შანხაიში, ჩინეთში გამოსვლა და ჯერეთი მინდა მოგილოცოთ, რომ ინგლისის მსგავსად ჩინეთში გამოსვლამ ძალიან დიდი წარმატებით ჩაიარა და მართლა მოსალოცი ამბავია და სასიხარულო სული და გულით გისურვებთ კიდევ მრავალ ასეთ გამოსვლას. დიდი მადლობა სხვათა შორის ჩვენ მოგეხსენებათ ხო როგორც ვახსენეთ ბევრი სამოგზაურო ნაწილი გვაქვს და მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო სადაც ჩავდივართ ადამიანებს რომელსაც ხვდებით ჩვენ უცხოეთში ეს იქნება ჩინეთი, ინგლისი თუ სხვა ქვეყანა ყოველთვის აღნიშნავენ რომ იმედის ტელევიზიაში არსებობს YouTube-ის გადაცემა რომელსაც შენ უძღვები და ძალიან მნიშვნელოვან და ფასეულ ინფორმაციას იღებენ ჩვენი უცხოელი მსმენელები, განსაკუთრებით უნდა აღვნიშნო ადამიანები, რომლებიც მღერიან ქართულ ხალხურ სიმღერას, ესეთი ჩვენ ვიცით მთელ მსოფლიოში და ამ საშუალებით YouTube-ის გადაცემის საშუალებით ძალიან საჭირო ინფორმაციას იღებს მთელ მსოფლიოში ყველა, ვინც დაკავშირებულია მუსიკასთან და ბევრი მინახავს მე ესეთი და ბევრს უთქვავს რომ ჩვენ ნახეთ გია ბაღაშვილის გადაცემა და ჩვენ მალე ჩამოვალთ საქართველოში უნდა ვესულოთ სვანეთს, კახეთს, მოვიდეს და ასე შემდეგ. ამიტომ მადლობას გიხდით ეს მნიშვნელოვანი და ეროვნული საქმე. ძალიან სასიხარულოა ჩემს სამის მოსმენა და გარდა ამისა ასევე ხაზგასმით მინდა ვთქვა რომ ეს არის ჩვენი საერთო საქმიანობა და საერთო შემოქმედება და ერთ-ერთი წამყვანი ძალა ამ შემთხვევაში და ანსამბლი რომელიც ასრულებს აი ამ სიმღერებს არის სწორედ ანსამბლი რუსთავი ამისთვის ძალიან დიდი მადლობა რაც შეეხება დღევანდელ სიმღერას მითხარი ჩემო მიშო რომლით დავაგვირგვინებთ დღევანდელ გადაცემას მოგიხსენებათ რომ ანსამბლ რუსთავს 1000-ზე მეტი სიმღერა აქვს ჩაწერილი აქედან ნაწილი გამოცემულია და ჩვენი და პირადად ჩემი ინტერესი და ჩემი დიდი ასე ვთქვათ სურვილი არის ის რომ სხვადასხვა თაობის დროს შესრულებული სიმღერები აღდგეს ისევ ანსამბლში და ამ თაობამ შეასრულა. ძალიან სწორი მიდგომაა, გეთახვები. ერთ-ერთი სიმღერა არის სვანური, დიდაბი, რომელიც არის გამორჩეული. ამ სიმღერას ასრულებდა სწორედ ის დიდი თაობა და ჩვენ დღეს რუსთავის ახლანდელი თაობა შემოგთავაზებთ სვანურ სიმღერას დიდაბ. დაიხარეთ.
Haydi ho, haydi amas biçan haydi doleş voyda, haydi ho, haydi amas biçan haydi doleş voyda, haydi ho, haydi de batarinde doleş voyda, voyda, haydi ho, haydi de batarinde doleş voyda, voyda, haydi ho, haydi amas biçan haydi doleş voyda, voyda, haydi ho. Hadi abasi çalay dili dare soda hoyda hoydili ho hoyda hoyda ramada shaydili ho daraydili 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 ho shaydili ho daraydili ho shaydili ho daraydili ho shaydili ho daraydili ho shaydili ho